Რეგიონის საინვესტიციო შესაძლებლობები ამჯერად პრეზენტაცია აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ ბელორუსიის დელეგაციისთვის წარმოადგინა. ბიზნეს ფორუმი აჭარა მოგილოვი დილიდან გაიხსნა. მოგილოვის დელეგაცია საპრივატიზაციო ობიექტები, ბიზნესის დაწყების რეგულაციები, ტურიზმისა და სოფლის მეურნეობის მიმართულებებით შესაძლებლობები გააცნეს. ოფიციალურ პირებთან ერთად ფორუმში მონაწილეობენ ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები და გეგმილია მათი პირისპირ შეხვედრა სამომავლო თანამშრომლობისთვის. მხარეებს შორის გაფორმდა მემორანდუმიც, რომლის საფუძველზეც ქართველი მოწარმეები პროდუქციის ბელორუსიის ბაზარზე გატანას შეძლებენ, ასევე მოხდება კონსულტაციების გაწევა საკანონმდებლო კუთხით და სხვა. სწორედ საპასუხო შედეგი ჩვენ როგორც ისეთ ინგლისის თვეში მოყოლებით მოგილოვის ოლქში გაფორმდა კონკრეტული ხელშეკრულება, რომელიც მოიცავს 2017-2019 წლების სამოქმედო გეგმას. რა თქმა უნდა, ინტერესი დიდი არის ჩვენ რეგიონის კუთხით, დაინტერესება არის ძირითადად წარმოებისა და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. გუშინ გაიმართა ასევე შეხვედრები კომპანიებთან სოფლის მეურნეობის წარმოების კუთხით. დღეს გვაქვს ბიზნესთან შეხვედრა, სადაც უკვე განხილული იქნება კონკრეტული წინადადება. ძალიან ბევრი პროდუქტი, რომელიც აჭრაში მზადდება, მათ შორის ისეთიც, რომელსაც ბელორუსიაში სარგებლობის დიდი ტრადიცია აქვს, მაგალითად ციტრუსი. ორმხრივი შეხვედრები კი ბიზნესმენებს შორის მოგცემს საშუალებას ახალი ტრადიციები დავნერგოთ. მეტიც, ეს კარგი გზაა იმისთვის, რომ ერთობლივი საქმიანობა დაიწყონ. მოგოლოვში ბევრი ისეთი რამ მზადდება, რისი წარმოებაც ბათუმშიც შეიძლება. მაგალითად, ტრადიციული შავი პური, რომელიც აქ დამზადდება. თანამშრომლობას ვხედავთ ცოდნის გაცვლაშიც, მაგალითად თქვენი აგროსერვის ცენტრების გამოცდილების გაზიარება და სხვა.